სამ ვიდეო დაიწყება. მინდა შემოგთავაზო ჩემი Discord-ის ჯგუფი. არის საკმაოდ ბევრი ფუნქცია და ძალიან გაერთობით. აღწერაში იქნება ლინკი. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე. ადრესი იგი ვიღებდი Minecraft-ს და ხო, ესე რომ ვთქვათ, დავკარგე სეივი, რის გამოც, ხო, იმის შემდეგ არ გამიღია სამწუხაროდ ჩემს Nemesis World-ში, ესე რომ ვთქვათ, ვიდეო, მაგრამ დღევანდელ დღეს ვიწყებთ Minecraft-ის Hardcore-ს. ძალზედ ბევრი მთხოვდით, აი, საკმაოდ ბევრი ადამიანი მთხოვდით, რომ დამეწყო არსე Minecraft Hardcore-ი და მეთქი ჯანდაბას, რატომაც არა თქო, თანაც მის მიხედვით, რომ ხო, სეივი დავკარგე ძველი Minecraft-ის, რის გამოც ესე იგი ჯობია დავიწყოთ ახალი Hardcore-ის სერიები. და რა თქმა უნდა, Hardcore-ი იმის მხრივ, რომ უფრო challenge-ი იქნება და ხო, უფრო რთული იქნება, გაარტყობს საქმეს. ნახოთ, ესე იგი რამდენი ხანი გავძლებ Minecraft-ის სამყაროში. ცოტა სულელი ვარ ამის მხრივ, არ ვიცი რამდენად გამომიოა, დიდი ხანია Minecraft-ი არ მითამაშია, მაგრამ ნახოთ რა გამოვა. რა თქმა უნდა, ესე იგი თუ ვინანთ, რომ სერიება დააქციო, ეს ყველაფერი აუცილებლად ამიტომით ლაიქი და სამ თამაშს დავიწყებ, ჩემ თქონა იქნება ესე იგი აუცილებლად გამოიწერეთ ახლი, შემდეგ აქტიური ზარია თანგოდო ახალი ვიდეოები არსე და შემდეგ გაგზავნოთ ვიდეოს ყურა, მადლობა დიდი. გამყევთ Instagram-ზე და გამცინეთ თუ მოგყვებით Hardcore-ში. კარგი, ნუ ესე იგი single player-ი, ხო, ხო, როგორც ხედავთ, ესე იგი პირდაპირ ახალ სამყაროს მაკეთებიებს, იმიტომ რომ აღარა მაქვს ძველი. Hardcore-ი, რა თქმა უნდა. Game, okay, ეს რა არის? Вообще საჩე. Okay. More world generate, ხო, ეგ არის. მერე ეს რა არის? ხო, default. და დავარქვათ ისე და ისე Nemesis World სამწუხაროდ. კაი, 2-დან 0-ს. კაი, 2-დან 0-ი ჯანდაბას. კომენტარებში #NemesisWorld 0-1. რა 0-1? Okay, ტიპური ადგილია, მაგრამ Okay. ნელა პურა გამდება? კარგი, ესე იგი, ჩემ პირველი გეგმა გამონდელ გისვის, რა თქმა უნდა, იქნება რო ვიპოვოთ სოფელი. არ ვიცი რამდენად შევძლო მაგას, მაგრამ ყველანაირად ვეცდები. აი, პირველ რიგში ესე იგი მოდი ყველა ვიდეოში, ნებისმიერ ვიდეო რაც გაქვს Minecraft-ის, ვინახავთ, ხო, ეს არის ის მაჭრა. კარგი, მოდი ესე იგი უცებ უცებ ესე იგი დაამზადოთ ეს 3 მოკლო მინდა უეჭველი, იმიტომ რომ არ ოპირებ რაღაცის გამოტოვებას, იმიტომ რომ ხო, Hardcore-ია გახსოვდეთ ესე იგი, ვინც ვერ გვყავით Minecraft-ში. წესით უნდა იცოდეთ, როგორი საშეში არის. ხო, თუ ერთხელ მოკვდები, შენი სამყარო აღარ იარსებებს. ამიტომ ესე იგი, არა მგონია რაღაცის დატოვება მომინდეს, გავაკეთო, დავტოვო, რავი. ამიტომ ესე იგი, წინ რაც შეხვდება, რაც შეეხება საკვებს, მაგას გულისხმობ. ყველაფერი ჩემია. და ხო, აი ესეთ ადგილებს უნდა უფრთხილდეს ზუსტადაც. არ ვიცი, უკვე ჩავიდე თუ არა. აი, ჩავიდეთ cave-ში, რატომაც არ უკვე მჭირდება ის, რა ქვია, ის ქვის რაღაცები და ასე შემდგომ. მაგრამ რა ხან ესე იგი გარშემო ამდენი საჭმელია, უეჭველი არ გავუშვა. ჰელო. მოკლედ, ხო, ესე იგი საწოლი რო რამე გვექნება, მაგრამ ну, рахан соплис спонас კი არ მოძებნას ვაპირებ. ხო, ანუ ამათი მოკლა არ დამჭირდებოდა, მაგრამ საჭმელი. და რაც შეიძლება, ესე იგი ამ кейვისე, ხა. რა ვქნათ, კაჭა ჯანდაბას, რაც არის. რო რამე პირველი ეპიზოდში მოკვდავით. ხო, ანუ კვალი თუ არ ვიშოვე, არცად არ ჩავალ, იმიტომ რომ ამ შეიდერებს საკმაოდ ბნელი ის აქ, რა ქვია, კუთხეები და ასე შემდეგ. ამიტომ ხო, უკვე რკინა გვაქვს, მშვენიერია. და ასევე კომენტარებში დამიწერეთ, რას ვფიქრობთ, რომ ზოგჯი გავსტრიმო ხოლმე Hardcore-ი. საკმაოდ კარგი იდეა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ხო, ანუ ამ ვიდეოებში ნაკლებად გადავიღებ ხოლმე და არ მგონი დიდი პროგრესი კონდეს, ამიტომ ხო, ჯობია ჩემი აზრით ზოგჯი გავსტრიმო ხოლმე და ხო, ესე რომ ვთქვა, დიდი ხანი ვითამაშებთ და დიდი უკეთესი პროგრესი გვექნება. და წეგან ქოლზე მქონდა საუბარი, აბა იქნებ მომწეს თამაშმა რა. ნახით რა სიბნელია, what the f. რატო თამაშობ შეიდერებით? ხო, ეგეც დამიწერეთ კომენტარებში, გინდა თუ არა შეიდერებით ვითამაშო. ხო, იმიტომ რომ ცოტა არის ზანსაშია. კაი, გავწერო ჩვენი ხეები, კი არ და ჯერ გამჭირდება თემა რასაკეთ. აი, ჩვენი პირველი ქვის წერა, ქვის ხელთ მაქვს, მაგრამ ხო, უგერკინის გვექნება მალ, ძალიან მალ. როგორც ჩანს, არკინის ხმალიც კი გვექნება. აკაც მინდა რომ შევიჭყიდო, აქვევით ის არკინა არის კიდევ. ჯანდაბა რა ჩავა. აჰა, არც არაფერი არ ყოფილა, უბრალოდ ძალიან რობნეო და ხო, ძალიან რთული იყო დანახვა. ასე ვითამაშობ ესე იგი Minecraft-ის უახლეს ვერსიაზე და ძირთად შემთხვევაში ისაც ეგრე გავაკეთებ. ამიტომ ესე იგი ნამდვილად არის ის რაღაცები, რაც ჯერჯერობით არც არ დამინახავს Minecraft სამყაროში. დიდი ალბათობით ახალი იქნება ჩვენთვის, ამიტომ ხლობით გამოცდელი ვარ. უკვე ზომბის ხმამეს მის შვენიერი. არც კი ვიცი, ალბათ შეიძლება ქვევით კიდევ ერთი ქეივი იყოს, მაგრამ ეგ ჯერჯერობით ახლა არ მაინტერესებს.
იმიტომ რომ სხვა თავის ადგილარი რაღაცები მაქვს, არც ეს ადგილარი, არ ამგონია თავის ანსესმელ დავიმზადო. ჯანდაბა სად არის? უკვე მეშენია. საჯანდაბაშია. აშკარად ქეივია სადღაც. აკეთ. აა ხო, აკეთ იქნება, რა თქმა უნდა. მე თუ რა სიბნელეა. ანუ შერისკა მინდა აქ, მაგრამ თუ შევრისკა იმიზეც შევა თუ ქოას აღმოვაჩენ. მე ღადაოები? შანსი არა, სიკაშკაშე უნაუწია ამ შეიძლება. ანუ იდეა შეაუწია, მაგრამ ჩემთან იგივე რატოა. აი, როგორც ჩანს მან ჩამსვლელი თემო არ არის, ამიტომ მოდი მოვხიოთ აქედან. დაეგავეშუროთ და ვიპოვოთ სოფელი, რომელიც შემიფარებს იმედი მაქვს. უ, ჰელო. არა, ვაფშე არ მოკლავთ. ნუ იდეა შე ესე იგი სოფელში რომ მივალე ხა, ბევრი ხორბალი ექნებათ და ამათი მოკლავცე მწოდოები არის, მაგრამ ხო, ჰარდკორს თამაშობთ, გახსოვდეთ. და თემო აღმოაჩინა კიდევ ერთი ქეივი. Yes, ქოალი ძალიან მჭირდება. იმიტომ რომ ხო, როგორც დაინახეთ, არც ლამაზი განათება აქვს ჩემს იმას, რა ქვია, შეიდერებს. ამიტომ ჯობია თემო რაღაცეულ მალე იშოვო. ნუ სულ არაფერი ძალიან მალე დაგამდება. და ხო, ასე გავრისკავ იმას, რა ქვია, ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვიცი რას ვაკეთებ. არა, ვიტყუებ. კიდევ რამდენიმე რკინა არის აქ. და თუ ესე გავაგრძელებთ, შეიძლება პირველი ეპიზოდში ფულ რკინის ანსმელი დავიმზადოთ, რატომაც არა, მაგრამ მაგის ალბათობა შეიძლება ძალიან მალე დაეცეს. ძალიან არსაიდან, იმიტომ რომ შეიძლება მოკვდე საერთოდ, ვინ იცის. და მაგიტომ არის ესე იგი ძალიან საინტერესო ეს ჰარდკორის ეპიზოდები, რასაც საოცრად გადავიღებ, მაგრამ ხო, თქვენ ხარდაჭერას მჭირდებათ ცალკე, რათა დალაიკოთ და მოტივი მომეცეს. საკმაოდ ბევრი ქოალი ვიშოვე, მეტისაღება ცოტა არის, მეზარება და ასევე ძალიან მალე გამდება უკვე. და საკმაოდ დიდი ქევი ყოფილა ჯანდაბა. შეიძლება დღეს აქ დავიძინოთ, რატომაც არა, პრინციპში საჭმელი მაქვს. საწოლისთვის მატყლიც არის. ნუ სულ არაფერი მაინტერესებს, როგორ ჩადის მზე, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ამაზი იქნება, მაგრამ მაგას ალბათ უფრო მალე ბერჯერაც ნახავთ. ეხლა რო არ ვნახო და აქედან ეხლა შეიძლება სკელეტონი გამოხდეს და გამას მინუს ტვინი, ანუ ნები ყველაფერია შესაძლებელი, ამიტომ ცოტა არ იყოს ნუ ვიფრთხილო და ზომბის მომესვის მარცხნიდან. სკელეტონიც არ ამგონია შორს იყოს. თავი ის მგონია, რა ქვია, ფეხბურთის ის რო არის, კომენტატორები და უკვე ორი ზომი მომზევს და მალე ღამდება. თემო დაწნარდი. კარგი, ნუ ესე იგი ამჯერად რა გავაკეთოთ? მოდი სადმე, აი ეს აი ის გამიკეთები აქ თავშესაფარი რაცა. ხო, ანუ ესე იგი კაც, მერე ესე იგი ბუმ. და so esa chem pirlali sakhli rogor moqts kho esegi ultra protection unda mkondes am shemtkhovashi rakhanam chemi crafting table is sajandabashi da samzkharod var imetoro khe ar mag saqosas ki verdav imzadeb ai jandabas avriskot sevit avriskot kai kai ese oh no machine ar minda sigdili ar minda pirlali epizodshi adlir davchebi ro ar moxteba ek tu ar moxteba ravi სუსტად აქვე არის თანაკ სკელეტონი და არ მომწონს ნამდვილად. აი, რო გადამაგდოს ეხა თანაკ ვეჭველი აქ არის. ოუ, ჩემი crafting table-ს. მაგარია, უკვე მესვრიან. ჩემი სახლინო. იქით რა ანათებს? რამდენი არიან? გახსოვდეთ 10 მაგად უფრო ისა არა ქვია, რთულია ეხა თამაში. ო, ოფერ ქვითონ და უკვე ოფერ არ, ოფერ ხელში მაქვს ეხა. არფერ დამეტოვებია ქვები, მეც მაგარია. ოკეი, კაი, რა უკნათ? სადმე ჩავიდე? ო ბაბა, მაგარია. ჩანდაბა მეშენია. არ პლიზ არ მინდა სიკვდილი ჯერ. ეს რა არის? აქ რა არის? აქ რა ხდება? ეგ არის. ბუმ. ჩანდაბა. სო, ეგა. დემ, რა მაგარი სახლია. კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ არ ამგონია დავიძინო. იარდა, ვერ ამგონია დავიძინო, იმიტომ რომ გვერდით მონსტრი მყავს და როგორც ისიც ძილი არ შეგიძლია. როცა მონსტრები გვერდით არიან. ამიტომ გამარჯობა უკაცრავად. ჰელო. რაღაც ძალიან ახლოს გონია ეს ტიპი. სად არის? აგერ არის. ოკეი, გამარჯობა. მოდი მე ამას შევჭამ და მერე ვებზო. გაუმარჯოს. მადლობა. თქო დაიძინე. What? არავინ არის მეტი? ჩვენი არის easy peasy და ჩვენი პირველი დღე. კარგი, ესე იგი სანამ გადავაადგილდები, მოდი ესე იგი ეს პატარკუთხე გავაკეთოთ აქ მართლა. შევიწოვ რაღაც საკვებს.
რავი რაცა და რკინაც რა თქმა უნდა შევწვათ ბჭალებში და კაი ნუ ანუ respawn point კი დავაყენე მაგრამ გახსოვდეთ respawn-ი არ შეგვიძლია კარგი ესე იგი სანამ ეს გადაიწובה მოდი ზევითავიდეთ და ხო ესე იგი ეგ რო გადაიწובה მე გადავაადგილდები სადმე სადმე რა უკვე მოძებნას დავიწყებ იმისას რა ქვია სოფლის ამიტომ ხო ესე იგი სამ აკვარდა სამ პროგრესი არის ქვევით შეწვის რადგანაც რა ვიშოთ საჭმელი და ხო ესე იგი ძირთად შემთხვევაში ჩემი საბრძოლი იარაღი იქნება ნაჯახი იმიტომ რომ ხო უკეთეს დემეჯი აქვს ვიდრე ხმალს მაგრამ როგორც ესე ხმალი იმხრივჯობია რომ შეიძლება ბევრ ოპონენტს ერთად გაარტყა ამიტომ ხო რავი დაწერთ კომენტარში თქვენი საბრძოლო იარაღი რომელია ხმალი თუ ნაჯახი მაგრამ ჩემთვის ამჯერად ნაჯახი იქნება არანაირი მოთამაშეების მოკლა არ მიწევს და ასე შემდგომ მაგრამ ნუ ზომბები თუ შეიკრიბებიან მე როგორ ხმალი დაგჭერდება და ის საკმაოდ ცუდი იქნება ჩემი რკინების ის რა ქვია გადამწვალი გადასაწვავი ადგილი რო დავკარგო ეხა ეგ სად იყო ეს მზადარი ეს 10 ცალი ეს გადავიყვანოთ ეხა აქეთ და რავი დავამზადოთ უკვე რკინის წასასმელი ანუ რატომაც არა ანუ ვერ ხედავ აქ დაბკოლებას მაგრამ რავი აქ კიდე რამ ჭირდება არც არაფერი დავიწყოთო და ასე მარტივად full iron set-ი ვართ ანუ ესე მარტივად ესე უბრალოდ მაგრამ არ ამგონია იმდენად ხო ამსვლელი იყოს ეს ყველაფერი და ისე რომ თოსო თემო რა მაგარი ახლა გაიგვის საღამოს და არ მოკვდება და მოსრები არ მოკლავენ. არა, მაგასთან ამდენ დაფოპირებ, ultra protection იქნება, როგორც გითხარით უკვე 10 მაგადვეცები რო ხო უსაფრთხოდ ვიყავ და ხო როცა რამეს ავაშენებ, ხო მენდეთ რომ ბევრი კედლები ექნება. და ესე იგი ჩემი პირველი მისია ნუ სოფლის პონა იყო, მაგრამ ხო უკეთეს შევასრულე ალბათ. მაგრამ რა გადარჩენია გვიზრუნოთ ესე იგი მაგ მეორე მისიაზეც, რომელიც არის ხო სოფლის პონა. კიც სვამპია. სვამპში თუ არის სოფელი, ეგეც არ ვიცი, ანუ არ მახსოვს მან თუ კონტაქტ ეგეთი რაღაც დამატებული. როგორც მახსოვს არ არის. მაგრამ იყო სოთაშორის შემოთავაზება მოჯანგისგან, რომ ან დაიმატებინა თუ არა. ის რა ქვია სოფელში. სვამპში სოფელი, მაგრამ არ ვიცი თუ გამარჯვა მაგ ვოუტ მაინს რა ვქვა და მე ვითომ გავცურე ხა ნავი რო გავაკეთე მაგარი. ოკეი, კაი. ეს თალამაზად გამოიყურება, ანუ რო რამე აქაც კაი იქნებოდა ცხოვრება, მაგრამ საქმე ისაა, რომ იმაზე უნდა ვიზრუნო, რომ სოფლელები ახლოს წავდეს, იმიტომ რომ ანუ ტრეიდინგ სისტემა რაც აქვს, მაგაც ძალიან მნიშვნელოვანია უნდა საერთოდში და ზოგადად მაინკრაფტში. ამიტომ ხო რომ სიმინდების აქ დასახლება არ გამოვიდოდა და აუ ბობღდი ამ თაზე მაგრამ სოფელი არ ჩანს საერთოდ. კარგი, ნუ ესე იგი გადავხურებ ხა აკაურობას, არც ამაზე გამოიყურება და რენდერ დისტანცია გავუზარდე რუკას და ხო შემისაზოდავი კომპიუტერი. კაი. ესე იგი იქეთ რო გავაგზავნო ხა სიარული მე მგონი ყველაზე მეტად მაწობს. სვამპი აღარ არის უკვე. იქეთ ხარ ეს. და დიდი ალბათობით შეიძლება სადღაც გავძურე და სოფელიც შემხდეს. ნუ ესეც რო წავიდე, მაგრამ არც ვიცი აქედან მოვედი, არა, აქედან მოვედით სადღაც. ამიტომ ესე იგი ყველაზე კაი ვარიანტი ამჯერად იქნება, რომ სადღაც აქეთ ხარეს წავიდე. სამ ესე იგი ფეხი დამისა და სახი ზვალი გავილეწე. მოდი ნანა ჩავიდეთ. საკმაოდ რთული ყოფილა ესე იგი ამ სოფლის ფონა ამ თამაში. აგვიც. ბიჰაივი დამჭირდება. მე მგონი ფსიქტაში უნდა მაგას. თქვენ ხო არ გამიბრასდით მაგაზე? ოკეი, მე მოპატიეთ. თქვენ მართლა მაგათი იყო. მოდი გავიქცეთ ჯობია. და ძალიან ლამაზი ადგილია უბრალოდ საქმე იმაშია, რომ ხო, ისო და ისო სოფელი არ არის გარშემო. ხო, ან ძალიან კარგად არის ეს ადგილი გაკეთებული და ამ მზის ჩასვლაზე მქონდა საუბარი. ლამაზია, მაგრამ ლამაზი კიდე იცით რა არის, სოფელი რო ვიპოვო, კაი იქნება, ლამაზი იქნება ნამდვილად. ნუ ზის ჩასვლა ლამაზია, მაგრამ თვარიც არ არის, იმიტომ რომ ხო, სკელეტონები წამოვლენ ეხა და უკვე ერთის მამესმის სადღაც ახლოს არის. ამიტომ გთხო, თამაშო მაპოვნიე სოფელი, ძალიან კაი იქნება. აი, სანამ დრო მაქვს, დავიზინოთ რავი, რატომაც არა. არა, საჭიროზევით სახურავი მქონდეს. ანუ საქმე იმაშია, რომ ძალიან გამიმართლა წინა სამყაროში, იმიტომ რომ სპაუნის გვერდითვე იყო სოფელი. და ეხლა უკვე იმაზე მაქვს ფიქრი, რომ საერთოდ გენერაცია შეცვლილი მაქვს და არ სპაუნდებიან სოფლები. იმიტომ რომ იმდენი ხანია უკვე ვეძებ, არც ვიცი აქ მარცხნივ ხედავთ უკვე ლოკაციას, რო რავი, ანუ ძალიან გავცდი იმას, რა ქვია,
spawns. Endamde, magram ეგ არაა პრობლემა, თავარია ვიპოვო ეს სოფელი. Oh my god. Okay. საინტერესო. ჩემი თავგადასავალი 5 საათი უკვე დავრბიო. ანუ სერიოზ დავიღალე უკვე. გრძელდება ჩემი თავგადასავალი, მაგრამ სადღაც ჯანდაბა შავარდი შემთხვევით. Ავიც, ანუ იმდენი ხანია უკვე დავრბიარ უკვე გაიგო ფლიანი კომპიუტერი, ჩემი მითი რა ქვია, ამ ვიდეოთი რას უყურებთ. Და ალბათ უფრო გაიგოება, იმიტომ რომ წარმოდგენა არ მაქვს, რატო ვერ ვეძებ, რატო ვერ პოულობ პროსერად ამ სოფლებს, იმიტომ რომ უკვე დიდი ხნის წინ უნდა მოხდარიყო ეგ. ამიტომ ძალიან მადლიერი ვიქნები თუ აღმოჩნდება სადღაც ერთ წერტილში ის სოფელი, რომელზეც ვლაპარაკობ. მერთო რამდენი ხანია ვეძებ? აი, სადღაც 40 წუთია უკვე ვიღებ, 40 წუთია ვიღებ. ვიდეოს ვიღებ 40 წუთია უკვე, ძლივს აღმოვაჩინე. წინა სამყაროში გვერდი თვე იყო ის, რა ქვია, სოფელი. როგორც იქნა. აი, ეს რაღაც ახალია, როგორც უცხო ეს ზამაგარის სახლია. ეს რაღაც ახალია. გამარჯობა. ძლივს მოახსენე თქვენამდე. როგორ ხარ? აი, ნუ ესე იგი არც ისე ლამაზი სოფელი ჩანს, მაგრამ არჩევი, ანუ მართლა არჩევი და კეი ბეილი ბევრი არის. მაგრამ მეგობრებო, ესე იგი აქენ დაუსრულებელ ეპიზოდს, იმიტომ რომ ძალიან გამეწალა ეს ეპიზოდი. ნუ ესე იგი ჩემს 5 საათიან სიარულს აქეთ იგით არჩევს ამდილად, მაგრამ ხო, მე გამეწალა თვითონ თამაში. გიგეთ რომ ესე იგი გავაგზავნო და ეპიზოდებად დავდო ეს თამაში, აუცილებლად დამეტოთ ლაიქი. სამ ვიდეოდან გახლავთ, ესე იგი აუცილებლად გამოიწერეთ ახლა შემდეგ აქტიურად ზარი ათარი მომდა ახალი ვიდეოები არსე. გაწევრიანეთ ჩემს Discord სერვერს, რომლის ლინკიც არის ქვევით აღწერაში. გამყიდეთ Instagram-ს, Twitter-ს, მეტი კონტენტი ჩემს თქვენ დღე გემსებს ისვებს ანატებს და ბაი.